ვიყოფები member fitness-ში, ჩემს მეგობარ კომპანიაში და დარბაზში, სადაც ეს ყველაფერი ტარდება. არხის გენერალური სპონსორი არის აჭარა ბეთი და ჩვენი მეგობარი კომპანია Pumpfit, რომელიც გადასცემს გამარჯვებულებს პრიზებს. დავიწყოთ. Eha, davat gint, mesame, meotri, adgilosans, șonzica, sotastkiva, la pericargat, ticnevat, pericargat, la pericargat. Davai! Ertic, ara, ikneb, rapil mi si užeti, ikneb, še har tavari gmir, mojica. Što se ka sake, ali? Magari na cvale mi sake, ali? Ičio, što se ka, ičio. Ertli ani amoli meti, džerđer obi da je se har, aj? Bičo, orma ga sparo ga da uci uspene. Orma, ozda orma, brad. Česna, di uarđi še da mogu ga, magari. Nu vam izgeli. Давай! Давай! Ui, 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 ui! Давай! Opa! Dacă-mi-i! Sulit, el! Am, haram, este la o gata. Aba! Urmăz dati procentit gamar jobului, ha, gergero. S-a dat ca la toți tirii, schedau. Si am achita ese buliul, se mse, ha, vici, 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 bata la ceaca, s-a dat, cum am haram. Alața, hteba, cu eșor, zice. Argbaleșic. Давай! Мы с Габарджем, он долго тут ничего ушел, туда, робот за арх, спой лапой. Что? Спой лапой. Ты види, ёба! Сау, сау, сау! Ара, Ардауди, Ардауди! Ача, Лили, ара, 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 сау! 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 Куда чацка, чацка! Било, сау, смау! Ааа! Ese igi, raga, amohtaro, Levandeli, Piroeli, Piroeli turnili, turniri, ma, mușa marge în așa, noi do, octopus, mai gregam, da, ești cardia, ese igi, gagzel de vreme, scola pe de gelo de vis, cu arhe, sa zic, ah, lati, dragi, de vreme, ceremonia. Ivo Caut, seriozul turnir Gamovi, da? Elas Madloba, vin smo hodit, urmesi Madloba, Member Fitness, urmesi Madloba, Pumpfit, urmesi Madloba,
ჩემ თავს უღმესი მადლობა, თქვენ ყველას უღმესი მადლობა და ეხა ყველაზე გემრიელი ლუკმა რა. თამფის დაწესებული, მოდი. აა, დაიწყეს შენ. ნახე რა აწერე 1000 ლარიო. 1000 ლარიოს მეც არ მიწო. 1000 ლარი. გული არ გამისკდეს. აა, პირველი ადგილი ოქტომბრის წარმომადგენელი გუნდისა. საოცარი ბძოლა იყო. საოცარი ბძოლა იყო. მეორე ადგილი აი ეს დანამატები სანამ. დანამატები, ნაღდი ამერიკულები. რაც თავარია. რაც თავარია. გადავცეთ მეორე ადგილს. ესე იგი. ულამაზესი სანახაობა. ფენომენალური სანახაობა. ესე იგი, მესამე ადგილი აა შონზი კაც გადავცეთ ერთწლიანი აბონემენტი აკაურობის. აა და ბატონ დავით რასისტულია ბატონ დავითს აქ კიდე ერთი საჩუქარი მეოთხე ადგილისთვის რომელიც იარაღის განხილვა ბატონმა ზურამ და ბატონმა დავითმა დააწესეს მოდი აქა აბა გააძრე უახ შეგენაცვალე აი ეს დანა სუ მშვიდობაში სუ კიტრი და პამიდორი მეტი არაფერი ბატონი არ გამაჩერებს აქ არა და ერთი პატარა სურპრიზიც მინდა ვთქვა გადაწყდა რომ კიდე ერთი საჩუქარი გადაეცემა ერთწლიანი ულიმიტო აბონემენტი ჰიტა მოიაქა მოდი შენ გადმოგეცემა კიდე ერთი შეგიძლია შენ და შონზიკა მოხვიდეთ და ერთად გახურდეთ ერთად ივარჯიშოთ membershi მეცაქავარ გელოდებით რა ვიცი ვინმეს რამის თქმა ხო არ გინდა თქვენგენაცვალეთ რა ვიცი აა პირველ რიგში გიო მადლობა ძალიან კაი ტურნირი იყო ყველა ერთად რო შეკრებით ბოლო დროს ძალიან ასწორებს ხოლმე ეს იუთუბერების შეკრება რაღაცა და ესეთი ტურნირების ჩატარება და მადლობა სპონსორებს ძალიან კარგი იყო ძალიან მიხალისე და გავერთე და კიდე ჩატარებთ ხოლმე კიდე ფიქნებს რაღაცები აუ უცილებლად თქვენ მარჯვენა გააძლიერეთ და ყველაფერი იქნება მადლობა თქვენ აა თქვენ რა ძანებთ პირველ რიგში ძალიან კარგი არის ესეთი სპორტული აქტივობები რო ხელს უწყობს ჩასაღიცხოვრების წესის დანერგვას ახალგაზრდებში და ძალიან მივესალმები ყოველთვის თქვენს გვერდით მიგულეთ ასე დროს. მადლობა. ძალიან ღირსეული მოწინააღმდეგეები მყავდა ყველა და გილოცავ კიდევ ერთხელ გამარჯვებას. გამარჯვება ძმობა, შონზიკ. მოკლე, ძალიან მაგარი იყო, მადლობა Members of Pumps სპონსორებს, ძალიან დიდი მადლობა აკაურობას ყველას. და მართალი თქვა ჩვენმა ძმამ, რომ ჯანსაღის ხოვრების წესის პოპულარიზაცია არის თავარი, არა ნარკოტიკს. ეგიდია მქონდა მე, აბა რა, არა ნარკოტიკს, არა სასმელს, არა ნარკოტიკს, არა შაქარს. აა ე, შაქარი. კაი, შაქარს გამოვრიცხო, კაი, შაქარი მეც. დიდი მადლობა Member Fitness და Pumps, ასევე მადლობა იარაღის განხილვას ამ დანისთვის, ოღონდ იმედი მაქვს პატრული არ გამაჩერებს და მეგონა დაიმახსოვრეთ კუნთები არაფერია, თავარია, მაჯა გქონდეთ სქელი. მე კიდე ჩავაკორექტირებდი მაგ სიტყვას, მაგრამ არ გვიდა. არ გვიდა. ამნოცე დავამთავროთ. მადლობა ჩემთან ერთად იყავით. ყველა ამ ადამიანის, კარგი ადამიანის აღწერაში არის ლინკები. გადადით ყველა გამოიწერეთ, ყველა მაღაზია, ყველა დარბაზი, ყველაფერი რაც უნდა იყოს ჩემ აღწერაში არის. მე პირველი ტურნირი მარჯვენასი ჩატარებულად გამომიცხადებია. შემოგთავაზებთ მეორე ტურნირსაც. მადლობა ტრადიციულად გაკოცეთ ყველას ქისაში. ძალიან მომეწონა ტურნირი, მადლობა თქვენ. შემეძლო რომ გამემარჯვა, უბრალოდ ტექნიკი და ოდნავ სისწრაფით მარჯობა ჩემმა ოპონენტმა ნახევარ ფინალში. ან მოტეხვასო ეძახიან, აი ეგ გამიკეთა უფრო ჩქარა. და ამი დავმარცხე. საბოლოო ჯამში ძალიან დიდი მადლობა, მაგარი პრიზი გავიღე, მინდოდა ეს პრიზი. და კარგი იყო. შემდეგ სეზონში ხო გელოდები? აუცილებლად. ვсё, გადაწყვეტილი. შემდეგ სეზონში სულ აქ ხო ვარჯიშს დავიწყებ. აა, ოლალა, ოლალა. მადლობა მეგობრებო, პირველ რიგში მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო იყო. აა, გავიგე რომ მეორე სეზონიც იქნება და დავიწყებ მომზადებას, აუცილებლად. რო იქნება და ფინალში მაინც გავიდე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. Pumps, დიდი მადლობა Member Fitness და დიდი მადლობა ბატონ დავითო, აი ეს საჩუქარი მომცა, რომელზეც იმედი მაქვს რომ არ გამაჩერებენ და ახლა რომ გავა. ვიცი რომ არ უხდები აკაურობას, მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე იმითი რომ დათოს, დავათო ძაღლებიან დათოს, მოუწია ჩემთან რაღაცა სტრატეგიები ჩახლავთ რომ მოიგო. რა მინდოდა რომ შონზიკას გაემარჯვებინა, რა თქმა უნდა, რომ მაინც ჰამაკის წევრია, მაგრამ თვლი რომ თავიდან ვფიქრობდი რომ გუნდიშა იყო ფავორიტი, რადგან რაღაცნაირი ცხოველია ადამიანი, რაღაცნაირი ცხოველური რაღაცები აქვს და დაწნებული ვიყავ რა მოიგებდა. მაგრამ შონზიკას რომ მე გომერჩინა, იმიტომ რომ გუნდიშას თუ რამე მოწდებოდა გზაში, შონზიკა უცბად მოიგებდა.
დიდი მადლობა აქაურობას როჰიტაც დააფასა და იმის გამო რომ ხელი ესი გაიწვიტა მაინც გადასცა რაღაცა თქარი მეტყვი ჰიტაც ერთ-ერთი ფავორიტი იყო ჩემთვის გავერთე იქ რაღაცებზე ფტუნაობით გვერდზე აქ დიდად რავიცი მაგრამ იქა იყო შემდეგ ტურნირზე აუცილებლად უფრო დიდი ვიქნები ცოტა რა მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში ვიტყვი რომ ძალიან დიდი სიამოვნება იყო ასეთ ხალხთან ერთად მონაწილეობის მიღება მიუხედავად იმისა რომ დავმარცხე ჩემი თავის კმაყოფილი ვარ და მეორე სეზონისთვის უფრო უკეთ მომემზადე. მომეწონა კაი ტურნირი იყო. მადლობა ამ ტურნირის ჩატარებისთვის. Ну, ჩემი მაქსიმუმი რა თქმა უნდა არ მიქნია. შონზი ძალიან ძლიერი იყო, მაგრამ რეალურად შემდეგ იმითო წააგო, რომ მე გამოვაცალე მთელი ენერგია რა, როიცოდე. და რეგარც. ესე იგი ძალიან უსიამოვნო, ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ყველას. საკმაოდ სახალისო იყო, ისიც ძალიან ჩესნი იყო რომ 130 კილოიანთან დამაკენეს, მაგრამ ძნელობაში ძალიან მომეწონა. კარგი, ცოტა მაინც გაუძლიანდი, ხო? იქით მეც ვიხუნა ბასტოსთან ერთად და გააცნობ ძნელობაში. მადლობა რომ მომიწვიეთ. ძალიან საინტერესო ტურნირია და კიდე ჩაატარეს რა. მე უმარჯვენოდ მოვედი და მაინც უმარჯვენაში გადაწყვეტა მომიწია, იმიტომ რომ რადგან მუშამარჯვენა ერქვა მე პრეტენზია ვერ გამოთქვია. დავემორჩილე სათაურს რა. არა, გმირი ხარ, ყველას თავში გმირი ხარ. მადლობა. პირველ რიგში მადლობა გიოს, რომ მოვიდა და მომიყვანა და უბრალოდ კლეობებს ხარ. ისნა დავტოვო. ყველა პონჩი. ანუ ის რო არის ხო ის მადლობა ყველას. რა მადლობა, მოვედი, ხელი გადამიწიეს, წავაგე და მივიდივარ სახლში ეხლა. ისე, მაგრამ ერთი ის მიხარია, რომ ისეთ ადამიანთან წავაგე, რომელმაც მე შონზიკასაც გადაუწია და ჰიტასაც გადაუწია და ფინალში თითქმის თანაბრად დაუდგა გუმბიშას რა. ხო და მე წაგებულად არ თვლი თავს რა, პროსტა მჭირდება დრო იმისთვის, რომ ტექნიკა მქონდეს და მე მოდით თქვენც და მე შევეჯიბროთ. რა თქმა უნდა, აზერო, რა თქმა უნდა. კი, კი, კი. მადლობა მოწვევისთვის, ძალიან კაი პროექტი იყო. 10 წუთით ადრე გავიგე რომ მონაწილეობდი, მაგრამ ხო, როგორც მოვედი, ისე წავედი. მოდი მეც ვიტყვი რა, მილოვამ თქვა დღეს ტურნირის დღეს და ცუდად გახდა სიცხე ქონდა და ალუკარდი უბრალოდ მოვიდა ჩემს დასახმარებლად აქცენტზე და მე უთხარი გადამარჩინეთ ხო და როგორც ნამდვილმა ძმამ გადამარჩინა, ასე რომ არ შეხედოთ თუ მთელი წელი ემზადებოდა და რაღაცა. ძმას უშველა. ხო და რავი, ძალიან კაი წამოწყება, წარმატებები და რაღაც პონჩი ძალიან მიხარია რომ ყველაზე მუშამარჯვენა არ. კაი იყო, ბავშვის კაი გამოცდილება იყო, იმიტომ რომ გამოვედი ესეთ რაღაცაში. ჩემი ძაწების თემა და ჭამა მინდოდა, მაგრამ ვერ ჭამე, მაჭამეს. და ესე გამოვიდა რა. თან შენი მგლის ფონზე ხარ, ეგ ძალიან კაია. შენი დახატული მგლის ფონი. კელი კაია. ია. ძალიან მაგარი ტურნირი ჩატარდა ახალგაზრდობისთვის. რო იორჩიო სიგარეტი არ მოწიონ, არ მომიკიბი და ასე შემდეგ. უი მეტობაში არის. და არ დალიონ და არ დაუკი. ძალიან მაგარია. ყველა YouTube-ს მადლობა რომ მოვიდე და მადლობა მე რომ მომიწვიეს, როგორც ცოვანი ადამიანი. მე ძიმე მონაწილეობა რაღაცნაირად და გიორგი ჯიგარი ხარო. ძალიან სასიამოვნო იყო და სანქიაო და მეორე ერთმეტი გავიცანი და ფიქრად მოჭადა და სხვადასხვა სახეობებში მოინტერესდით. ძალიან კაი იყო. მიუხედავად იმისა, რომ თავში აღმოჩნდა სიცხიანი ვარ თქო, ეხაც ვცნობ რომ რაღაცა ცოტა ვერ ვარ, მაგრამ ძალიან კარგად ჩაიარა, ძალიან ღირსეული მოწინააღმდეგეები მყავდნენ. ძალიან ბედნიერი ვარ, ყველა გახარებულია და მადლობა ასეთი შესაძლებლობისთვის. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ახალგაზრდებში ამ ჯანსაღი ცხოვრებისთვის ხელი შეწყობა ძალიან პრიორიტეტული არის ჩემთვის და ყოველთვის მივესალმები ამას, თქვენს გვერდით მიკულებ და გულში ხართ. საბოლოო ჯამში ძალიან მაგარი ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი მუხტი იყო. ბიჭებსაც ფიქრობთ ძალიან გაუსწორა და ფიქრობ შემდეგ ვიც უფრო მომიზადებიან და უფრო მეტი სტიმული იქნება მაგისთვის. ძალიან გასწორა. ენამ მიყივლა ხალხო. სამწუხაროდ შემხვდა შონზიკა. მე მგონა რომ ბატონი დავიწი შემხვდა, მაგრამ შონზიკა შემხვდა და რავი, არავის აღარ ველაპარაკები კარგად იყო. არი მუშავა. უფრო მეტია საჭირო. უფრო ცნელსაც ავიყვან, ნახოთ. შემდეგ რა ქვია მას YouTube ხელის გადაყვანა. არა, უკან აწერია. მუშა მარჯვენა ქვია ტურნირს. მუშა მარჯვენა, შემდეგ მუშა მარჯვენაზე სხვა შემასწრებით გამოვალ, წარმატებებს უსურვებ გუმბიშას. ყველაფერი ძალიან კარგი იყო, დიდი მადლობა ისევ და ისევ ამ ტურნირის ორგანიზატორს, ბატონ გიორგის. დანარჩენ ჩემი ცოდნები გახსენებთ. ხო, ძალიან კაი შეჯიბრი იყო, ძალიან მომეწონა უოცავ გამარჯვებულებს. ძალიან მეწინა გუნდეშა რომ შევხვდა, იმიტომ რომ ვიცოდი რა ცხოველიც იყო და ვიცოდი რომ გამარჯვებდა. ხო და
დამარცხებულებს მოუწოდებ რომ ვივარჯიშოთ და შემდეგზე უკეთესად გადავწიოთ ხელს. გიორგი ხვდებით რომ ხა ამაყა თუ ყურებს ამ ყველაფერს? ძალიან ამაყა. ალა ეს ვიყურებს და წრემლ აი ეს წრემლები გაგვეძლო.